მოგესალმებით უკვე ქუთაისიდან, მე და ანი. მე არ ვიცი ანის შედეგმა ჩვენ გაგვაოცა და ამისთვის დიდ მადლობას გიხდით. მე კი წარმომედგინა როგორ იმუშავებდი, მაგრამ შედეგი რაც ჩვენ დადევი იმერეთში, არ ვიცი, აღფრთოვანებული ვარ. ფაქტი სახეზეა და ადამიანებიც ხედავენ, რომ თუ რამდენი ავტომობილი შემოვიყვანე და შემოგვყავს კიდევ რისთვისაც დიდ მადლობას გიხდით. მთავარი არის ადამიანის დასაქმება. ქალბატონო, ქალბატონო, როგორი ბიჭი ვარ? ღვთის წინაშე დალოცვილი იყავი. თქვენ ცხოვრების ინტერესი დამიბრუნეთ. ისე ვიყავი დეპრესიაში, რომ ჩაქნეული მქონდა ხელი, თითქოს აღარაფერი აღარ იყო ჩემთვის. თქვენ ინტერესი დამიბრუნეთ და ყოველი დილის გათენება მიხარია, რომ კარგ კოლექტივში მოვდივარ და ღმერთმა, აი თქვენი გაკეთებული სიკეთე გზად და ხიდად დადებოდეს თქვენი ოჯახის ყველა წევრს. რა სიკეთესაც ნინო დეიდა არის ჩვენი დიასახლისი, რომელსაც თქვენ ძალიან უყვარხართ და ყოველდღიურად დიდ მადლობას გიხდით. ნინო დეიდა, თქვენ დედაჩემის ტოლი იქნებოდით, იქნებოდა დედაჩემი თქვენი ტოლი, მთელი ჩემი ცხოვრება ესე მოვდივარ, სიკეთეს ვაკეთებ. ეს სიკეთე ზოგმა გაიგო და ზოგმა ვერ გაიგო, მაგრამ როცა აი ესეთ ახალგაზრდებს ასაქმებ და ეს ახალგაზრდები მოყვებიან შენ შკუაზე და თვითონ მერე უფრო ძლიერები ხდებიან და საქმის გაკეთება უნდათ. შეხედეთ ახლა ქუთაისის ჩვენ ცენტრს. სამომავლოდ ძალიან დიდი ცენტრი გაიხსნება სამომავლოდ და რისი თქმა მინდა. ჩვენ დღეს დავჯდებით და დღეს საღამოს ფასებს გამოვაცხადებთ. მე მინდა გითხრათ იმერლებო, ჩვენ ხო ფასები დავწიეთ და ამდენი ავტომობილი გაიყიდა, ხო იყო ერთკვირიანი აქცია, ხო? ჩვენ ახლა 10 დღიან აქციას ვაკეთებთ თითქმის ყველა ავტომობილზე და შეგიძლიათ ხვალიდან უკვე მიიღოთ ძალიან დიდი ფასდაკლებით ავტომობილები, ვინაიდან თქვენ ამის ყველაფრის ღირსი ხართ. გიო, აჩვენე. ჯეტური არის ჩვენი ნომერ პირველი ბრენდი ჩვენთვის, მერე არის BYD და სხვა ავტომობილები. ჩვეულებრივად ნებისმიერი ავტომობილი, რომელიც არის აი ამ ცენტრში, ქუთაისის ცენტრში, ყველას ფასები იქნება საგრძნობლად დაწეული და რა სიტყვი? იდეალური არის ქუთაისისთვის და ქუთაისლებისთვისაც. მათ შორის შეუძლია ყველა მომხმარებელს მოვიდეს ქუთაისის ფილიალში, გვესტუმროს და მიიღოს სააქციო ფასად ჩვენგან შეიძლება. ჩვენ პერევლის აქით ავტომობილებს არ ვყიდით, იმიტომ რომ შენ უნდა გაყიდო პერევლის აქით. ესეც ერთ-ერთი ძალიან დიდი მუღამია და მე მინდა ქალბატონო დიდი მადლობა გადაგიხადო, რომ გვერდზე უდგეხარ და ამას ამ ჩვენ ცენტრს ალამაზებ. დიდი მადლობა ანის, რომ ესეთი კარგი დედის და კარგი მამის შვილია და ცხოვრება რა არის? ადამიანს ასაკი რა მნიშვნელობა აქვს? თავი უნდა შეაყვარო, სამსახური უნდა გიყვარდეს, დირექტორი უნდა გიყვარდეს, ნებისმიერი შენი თანამშრომელი უნდა გიყვარდეს და ცხოვრებას აქვს მაშინ ხალისი. არავის ზევიდან არ უნდა უყურო. აი გელა ბარკალაია ნახევარ მსოფლიოში ცხოვრობს და აი ამ ბიჭებთან ცლის ახლა ავტომობილს, ხო? ჩავაბარებ, დავაკვალიანებ, წავალთ. ეს არის ჩემი ბიზნესი. 100 წელი არ მოგიშალოთ ეგ შემართება, ეგ თქვენი ადამიანობა ყოფილიყოს ყოველთვის ერის და ბერის ჭკუის აი დიდი მადლობა ქალბატონო. ქალბატონი მოვიდა და მითხრა დამაწყებიე მუშაობაო და რადგან ქალბატონმა მითხრა რომ შვილები თბილისში სწავლობენ, ყველაფერი აქვთ, მაგრამ უნდოდა სამსახური და მივეცი სამსახური და რა ვიცი, როგორც დედა-შვილი ისე არიან ამ ცენტრში. ყველაფრისთვის დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და ხვალ დილიდან იქნება ყველა ავტომობილზე ფასდაკლება. დიდი მადლობა, მეუბნებიან, მაფრთხილებენ, რომ წყნარად ჩამოართვი ქალბატონობს ხელიო და წყნარად გართმევ ხელს. გისურვებთ წარმატებას. გელოდებით ხვალიდან. ბედნიერად.